18 დეკემბერს საქართველოს ეროვნული მუზეუმის სიმონ ჯანაშიას სახელობის საქართველოს მუზეუმში გაიხსნა გამოფენა სახელწოდებით ეტიკეტის ხელოვნება. ექსპოზიციაზე წარმოდგენილია 19 საუკუნის ბოლოსა და 20 საუკუნის დასაწყისში გამოშვებული ქართული ღვინის 200-მდე ეტიკეტი. ამ გამოფენების შესახებ ვისაუბრებთ დღეს. ჩვენი სტუმრები არიან კომპანია სარაჯიშვილის მთავარი ტექნოლოგი ბატონი დავით აბზიანიძე და ქალბატონი ნინო კაჭარავა გამოფენის კურატორი. მოგზამდით. მოგესალმები, დიდი მადლობა სტუმრებისთვის. სალამი. გამარჯობა. მოდი დავიწყოთ გამოფენის გაკეთების იდეით, გარდა იმისა, რომ დავით სარაჯიშვილის ხსოვნას ეძღვნება, კიდევ რა მიზანს ემსახურება? მითა აღნიშნო თავიდან, რომ წარმოვადგენ ახლა საერთაშორისო კინოფესტივალ კინოვინოს, რომლის მიზანი არის ხელოვნების და კომერციის ესეთი ურთიერთშერწყმა. და ეს გარდა იმისა, რომ ჩვენ ვატარებთ, უნდა ჩავატაროთ 2017 წელში წელს კინოფესტივალი, ჩვენ ვატარებთ სხვადასხვა ღონისძიებებს, ეს იქნება გამოფენები, კინოჩვენებები, რომელიც ემსახურება ღვინის წარმოების პრომოციას და ქართული ღვინის, ასე ვთქვათ, რეკლამას. და ერთ-ერთი ასეთი ღონისძიება იყო უკვე ჩატარდა ეტიკეტების ხელოვნება, რომელიც აი ყველაზე ნათლად წარმოაჩენს ამ ხელოვნებისა და კომერციის სინთეზს და ეტიკეტის ხელოვნება და ამის გამოცდილება ნამდვილად ჰქონდა, თუმცა ეტიკეტი იმ დღევანდელი ფორმით, რასაც ვიცნობ ჩვენ 19 საუკუნიდან ბოლოდან ფრანგებმა დაიწყეს ხელოვნები, იყო მასში რაღაცა ისეთი მიღებული ევროპული სტანდარტები და თქვა, როგორ პასუხობდა ამას ქართული პროდუქტი მაშინდელი. რაზე კეთებოდა თქვა აქცენტი, თქვა შეიძლება ჩავერთები. რა თქმა უნდა, ყველა პროდუქტს, ზოგი ძანეთ თქვენ საფრანგეთში და ეს ეტიკეტირება პროდუქციის, ყველა პროდუქტს ჰქონდა დარგობრივი, შეიძლება ითქვას, დატვირთვა. ვინოს ვინიცა, მაშინ ძალიან ბევრი, ნუ ევროპაში, საქართველოში მაშინ კიდევ არ იყო ცნობილი ამდენი ალკოჰოლური საზმელები და ევროპაში მოიხსენებათ ეს დასყებული ვისკი, ჯინი, რომი, აბსენტები, უამრავი კონიაკები, ბრენდი, მათ შორის ძალიან დიდი მრავალფეროვნება იყო სასმელებისა და ყველა სასმელს რატომღაც კი არა, ალბათაც ბრიანი იყო თავისი შესაბამისი სტრუქტურა ქონდა ეტიკეტისა. ახლა მე პირადად ბრენდის კონიაკის ეტიკეტებს ვიცნობ და ძალიან საინტერესოა რა. იყო ორი მიმართულება. იყო ესეთი აი უფრო ახალგაზრდა ბრენდებისთვის რაღაც დატვირთული იყო ეტიკეტი სხვადასხვა ინფორმაციით, ხო? ტექსტური ინფორმაციით თუ? ტექსტური ძალიან ნაკლებად. ტექსტური ძალიან ნაკლებად. ძირითადად აქცენტი მაინც ფერზე, ტექსტურაზე. ჩანდა აუცილებლად უნდა გამოჩენილიყო კასრი. უფრო ტექსტურაზე არა, უფრო მეტად გამოსახულებაზე, ვიზუალზე. და ძველ და ესეთ პასეულ კონიაკებს ჰქონდათ უფრო სადა გარეგნული სახე, ძალიან ისეთი სადა. არ ჭირდებოდა ზედმეტი. ხო, არ ჭირდებოდა და ცოტა კონიაკი არის ესეთი ტრადიციული სასმელი, სიძველე უყვარს, დატვირთვა უყვარს, სიმძიმე შეიძლება ითქვას კიდეც და ეს შესაბამისად ასე იყო. ეხლა რა ხდება? ამ დროს სარაჯიშვილმა პირველმა დაიწყო კონიაკის წარმოება და ნუ საოცრად პროგრესული პიროვნება იყო, საოცრად. და პირველი ეტიკეტები მისი ერთი მაშინ საქართველოში საკონიაკე ბოთლიც კი არ მზადდებოდა, ეს მინისტარმაება არ იყო მეტად განვითარებული, ასევე არ იყო ეს პოლიგრაფია და ძირითადად საფრანგეთში უკვეთავდა და შესაბამისად რა თქმა უნდა ფრანგული დატვირთვა ჰქონდა მის პროდუქციასაც და ყველა საინტერესო რა არის დღევანდელობისაგან განსხვავებით სარაჯიშვილს გარეგნული სახე ჰქონდა რა თქმა უნდა მიახლოებული ფრანგული კონიაკის სახესთან და რაც თავარია სარაჯიშვილი იყენებდა წარწერას აბრევიატურა მოიხსენებათ კოგნიაკ ლათინურით კავკასკი ნატურალნი კონიაკ სარაჯიშვილი და სიტყვა კონიაკს ხმარობდა
სიტყვა კონიაკის ნუ ხა ჩვენ დიდხანს ვეძებეთ ის საშუალება რითაც მიაღწია მან ამ სიტყვის გამოყენების უფლებას და საინტერესო ის არის რომ აღმოჩნდა რომ ფერ არ პირდებოდა არც ლიცენზიის ყიდვა არც აიმე ფულის გადახდა არც ვინმესთვის რაიმის თქონა რატო ფრანგები იმდენად იყვნენ დარწმუნებულნი რომ კონიაკს მოგხსენებთ კონიაკი ფრანგული სასმელი სახელი სიტყვა კონიაკიც არის შარანტის დეპარტამენტის მთავარი ქალაქის სახელი სადაც მართლაც წარმოიშვა კონიაკი და იმდენად იყვნენ დარწმუნებული იმაში რომ ამ სიტყვას არავინ არ გამოიყენებს არ ჩათვალეს საჭიროდ მისი დაცვა. ანუ კონიაკი სიტყვა კონიაკი არ იყო დაცული, არ იყო დაპატენტებული და სარაჯიშვილი უჭკვიანეს პიროვნება და ეს იხელთა ამ მომენტით და გამოიყენა ეს სიტყვა. შემდგომ რა თქმა უნდა ამ სიტყვის და მაშინ იმას ეს ფრაგება მაშინ გაითავისეს რომ თურმე საჭიროა აუცილებლად ამ სიტყვის დაცვა, იმიტომ რომ სარაჯიშვილის კონიაკმა რაღაც კონკურენცია გაუწია ერთგვარი რუსეთის იმპერიის ბაზარზე ფრანგულ კონიაკს, იმიტომ რომ ხარისხით არ ჩამოვარდებოდა, გარეგნული სახე ძალიან მიახლოებული იყო ფრანგულთან, იმიტომ რომ ბოთლიკიდან ჩამოდიოდა, აი ეტიკეტი გუკვეთავდა, საცობი ჩაჩი ყველაფერი ფრანგული იყო და ხარისხით სითხე არ ჩამოვარდებოდა და სამაგიეროდ იყო გაცილებით იაფი ფრანგულ კონიაკზე და დაიწყო კონკურენციის გაწევა. აი მაშინ მოვიდნენ აზზე და სწორედ 1000 მე საჭირო იყო რა თქმა უნდა უცებ ეს არ ხდება და ხოლმე 1909 წლის 1 იანვარს დაიცვეს ეს სახელი. აი მის შემდეგ უკვე აღარ შეიძლება ამ სახელით გამოყენება. ძალიან საინტერესო სმინდა ერთი გაჩვენოთ. აი სარაჯიშვილი ძალიან პროგრესული იყო, იმიტომ რომ განათლება მიიღო ევროპაში. ევროპაში ფუნდამენტალური განათლება ჯერ გერმანიაში გახდა ქიმიისა და ფილოსოფიის დოქტორი, შემდგომ საფრანგეთში შეისწავლა კონიაკის ტექნოლოგია და ძალიან პროგრესული იყო ყველაფერში. სარაჯიშვილი იყო ერთ-ერთი პირველი, რომელმაც აი სარეკლამო კოლაჟი გააკეთა თავისი პროდუქციისა. მე მინდა წარმოგიდგინოთ თუ შეიძლება ეს ეს არის კოლაჟი, ფოტოა. ფოტოზე წარმოდგენილია იმ დროისათვის ერთ-ერთი წარჩინებული ოჯახის შვილი, დიდგვაროვანი თავადი, ქალბატონი. პირველი კოლაჟი, რასაც დღესაც აკეთებენ. ბაბალე ბაგრატიონი დავითაშვილისა, ცნობილი ანასტასია დავითაშვილისა იყო ბატონი ივანე ვაჩაბლის მეუღლე და მისი უმცროსი. მისი უმცროსი და არის და თავდნონი ჩვენ ვახსენეთ ხელბა ჩვენ ეს გამოფენა ქართული ღვინის ეტიკეტებით ჩვენ მეგულისხმობთ კინოფესტივალს მეუძღვენით დავით სარაჯიშვილის ხსოვნას და ახლა გეტყვით რატომ გარდა იმისა რომ დავით სარაჯიშვილის წვლილი ქართული ერის ისტორიაში ძალიან განსხვავებულია დავით სარაჯიშვილი იყო პირველი, რომელიც დგას ქართული ფოტო და კინემატოგრაფის სათავეებთან. იმიტომ რომ პირველი ფოტოატელიე თბილისში შექმნა ბატონმა დავით სარაჯიშვილმა და დავით სარაჯიშვილის გაღებული თანხებით იქნა შეძენილი პირველი კინემატოგრაფის აპარატი. თქვენ ახსენეთ ხელოვნებისა და ბიზნესის სინთეზი, ხო? აი ხა წარმოდგენილია 200-მდე ეტიკეტი. აი რომელი შეგვიძლია ვთქვათ მაყურებლისთვის საინტერესო იქნება, რომელია ვთქვათ ასე ვთქვათ თითით საჩვენებელი, ყველაზე გამორჩეული, რომელიც ვთქვათ სწორედ თქვენ სიტყვებს უკეთებს ილუსტრაციას ხელოვნების ნიმუში, რომელიც წარმოდგენილია ამ ექსპოზიციაზე. იქიყო გამოცდილება რაღაც მხატვრებსაც ასაქმებდნენ ხოლმე სხვადასხვა დროს, მაგალითად შატო როჩილს, პიკასო, კანდინსკი ხატავდნენ. ეს როგორც აძლევენ შეკვეთას მხატვრეს, ეს დაიწყო როჩილდებიდან. ბატონი ფილიპ როჩილდი ძალიან ისეთი ჭკვიანი ადამიანი იყო და მიხვდა რომ აი თუ გამოიყენებ ამ ვთქვათ მეთოდს როცნობილ მხატვრებს მისცემდა დაკვეთათ ეტიკეტებზე, ეს იქნებოდა ესეთი ხელოვნების და კომერციის კარგი სინთეზი. ჩვენთან იყო ეგეთ გამოცდილება ქონდა? ჩვენთან არა. მაგრამ როტშილდა ამან აწია გაყიდვების ზრდა მისი პროდუქციის.
და როტშილდებზე უფრო ადრე, ვთქვათ, საფრანგეთში ერთ-ერთი გალერეის მფლობელმა გამოიყენა, ოღონდ აი უფრო სხვა მიზნით, რომ მხატვრებს გაუკეთა პოპულარიზაცია ახალგაზრდა მხატვრებს იმით, რომ ახატინებდა ეტიკეტებს და ღვინისთვის. და აი ამ პროდუქციამ, ღვინომ შეუქმნა ესეთი პოპულარული გახადა თვითონ ეს მხატვრები. ისე იგი გახოჩინა, გარდა იმისა, რომ ღვინოსთვის, ღვინის წარმოებისთვის არის ეს მომგებიანი და თქვათ მწარმოებლისთვის ასევე, აი ესეთ პირიქუ გავლენასაც ახდენს, აი დამწყები მსახიობები, დამწყები მხატვრებისთვის ეს გახდა თქვათ ერთგვარი ესეთი ურთიერთდამოკიდებულება. გამოფენა გაგრძელდება 8-იანვრამდე, ასე რომ მაყურებელს მოდი შევახსენოთ, რომ ამ გამოფენაზე წარმოდგენილია 19 საუკუნის ბოლოსა და 20 საუკუნის დასაწყისში გამოშვებული ქართული ღვინის 200-მდე უნიკალური ეტიკეტი, რომელიც ძალიან საინტერესოა და საინტერესოა გავიგოთ, თუ როგორ ახერხებდნენ ჩვენი წინაპრები, ასე ვთქვათ, ქართული ღვინის იდეისა და მისი ღირებულების წარდგენას საზღვარგარეთ, ეს ნამდვილად დიდი გამოცდილება. ძალიან დიდი მადლობა მომზადებისთვის, ჩვენი დრო სამწუხაროდ ამოიწურა. მაყურებელს შევახსენოთ, ჩვენი სტუმრები იყვნენ ბატონი დავით აბზიანიძე, კომპანია სარაჯიშვილი, მთავარი ტექნოლოგი და ბატონი ნინო კაჭარავა, გამოფენის კურატორი. მადლობა საინტერესო საუბრისთვის.